ციფრული ტრანსფორმაციის ეპოქაში ხელოვნური ინტელექტი თანამედროვე კომპიუტერული მეცნიერების ერთ-ერთ ყველაზე პერსპექტიულ დარგად იქცა, რომელიც საზოგადოებას ადმინისტრაციული პროცესების განვითარების სრულიად განსხვავებულ მეთოდოლოგიას გადაწყვეტილების მიღების, მართვისა და ზედამხედველობის მექანიზმის თანამედროვე ინსტრუმენტს თავაზობს. Ტერმინი ხელოვნური ინტელექტი პირველად 1955 წელს ამერიკელმა მეცნიერმა ჯონ მაკარტიმ გამოიყენა და განმარტა როგორც პროგრამა ან კომპიუტერი, რომელსაც შეუძლია ლია იასროვნოს ადამიანის მსგავსად და ლოგიკური გადაწყვეტილებები მიიღოს. Წლებთან ერთად ხელოვნური ინტელექტის შესაძლებლობები მნიშვნელოვნად იზრდება და იხვეწება. განვითარებასთან ერთად კი ის ინტენსიურად მონაწილეობს ადამიანების ყოველდღიურ ცხოვრებაში. გარდა ამისა, ხელოვნური ინტელექტი თანამედროვე ბიზნესის განუყოფელი ნაწილიც გახდა. დღეს თითქმის ყველა წამყვანი კომპანია თავისი ტრანსფორმაციული პოტენციალის სრულად გამოყენების მიზნით ცდილობს AI-ში ინვესტიცია განახორციელოს. ამ კომპანიების რიგებში რასაკვირველია ტექნოლოგიური გიგანტებიც ეწერებიან და დღეს მათ შორის ყველაზე მდიდარ AI კომპანიებს გაგაცნობთ. $3 ტრილიონი საბაზრო კაპიტალიზაციის მქონე მსოფლიოში ყველაზე ძვირადღირებული კომპანია Apple უკვე მრავალი წელია მოწყობილობებში AI-ს სულ უფრო აქტიურად ნერგავს. კომპანიის მიერ ხელოვნური ინტელექტის ინტეგრაცია მის პროდუქტებში სამომხმარებლო ელექტრონიკის ინდუსტრიაში ნამდვილი რევოლუცია მოახდინა. ამის თვალსაჩინო ნიმუში სახის ამოცნობის ტექნოლოგია, რომელიც Apple-ის სხვადასხვა მოწყობილობებში iPhone-სა თუ iPad-შია ჩაინტეგრირებული. AI-ზე ორიენტირებული კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფუნქცია Apple-ის ეკოსისტემაში არის Siri, ხმოვანი ასისტენტი, რომელსაც ადამიანის სხვადასხვა ბრძანების შესრულება, მათ შორის ტელეფონის ნომრების აკრება, შეტყობინებების გაგზავნა და ინფორმაციის ინტერნეტში მოძიება შეუძლია. $2.5 ტრილიონი საბაზრო კაპიტალიზაციით Microsoft-ი მეორე უმსხვილესი ტექნოლოგიური გიგანტია, რომელიც AI ინსტრუმენტებისა და სერვისების ყოვლის მომცველი კომპლექტით გამოირჩევა, რაც დეველოპერებსა და ორგანიზაციებს შესაძლებლობას აძლევს მოწყობილობებში ხელოვნური ინტელექტი გადაწყვეტილებების მისაღებად გამოიყენონ. Microsoft-ის Azure ანუ Cloud-ზე დაფუძნებული პლატფორმა მომხმარებელს AI სერვისებისა და ინსტრუმენტების ფართო სპექტრს თავაზობს, მათ შორის მონაცემთა ბაზებსა და ინფორმაციის ანალიტიკას. Და ამისა Microsoft-ს AI-ით აღჭურვილი Bing საძიებო სისტემაც აქვს, რომელსაც ბუნებრივი ენის დამუშავებისა და კომპიუტერული ხედვის უნარი აქვს. ჩატბოტს შეუძლია როგორც მშრალი ფაქტები მოგვაწოდოს, ისე მეტად კრეატიულად ან ვრცლად გვესაუბროს საინტერესო საკითხებზე. AI სფეროს მნიშვნელოვანი მოთამაშია Amazon-იც. $1.3 ტრილიონი საბაზრო კაპიტალიზაციის მქონე მსოფლიოში ერთ-ერთი უმდიდრესი კომპანია სერვისებში AI-ს სულ უფრო აქტიურად იყენებს. Amazon-ის წარმატება ელექტრონული კომერციის ინდუსტრიაში ნაწილობრივ სწორედ მისი ძლიერი ხელოვნური ინტელექტის მქონე სისტემებით არის განპირობებული. კომპანია ხელოვნურ ინტელექტს ტრანსპორტის საკითხების ოპტიმიზაციისთვის, რუკებისა და მარშრუტების დაგეგმვისთვის იყენებს. Amazon-ის ყველაზე ცნობილი AI მოწყობილობა ვირტუალური ასისტენტი Alexa, რომელსაც როგორც თქვენი საყვარელი მუსიკის შესრულება, ახალი ამბების წაკითხვა თუ ამინდის შემოწმება, ისე მაღვიძარის დაყენება, ვალუტის კურსის გაგება და ჭკვიანი სახლის კონტროლი შეუძლია. Alexa-ს AI-ის შესაძლებლობებმა ადამიანის გარემოსთან ინტერაქციის პროცესი სრულიად ახალ სიმაღლეზე გადაიყვანა. Sul ცოტახნის წინ Nvidia ჩიპების მწარმოებელი პირველი კომპანია გახდა, რომლის კაპიტალიზაციამ $1 ტრილიონს გადააჭარბა, რაც უმეტესად ხელოვნური ინტელექტის ბუმის გავლენით ჩიპებზე მოთხოვნის კოლოსალურად ზრდამ განაპირობა. კომპანია გრაფიკული დამუშავების ერთეულებს აწარმოებს, რაც AI აპლიკაციისთვის ძალიან მოთხოვნადია. Nvidia-ს GPU-ები გახდა საუკეთესო არჩევანი AI მოდელების ტრენინგისა და გამოყენებისთვის, მათი განსაკუთრებული პარალელური დამუშავების შესაძლებლობისა და გამართული არქიტექტურის გამო. ეს საშუალება საძლევს მკვლევარებსა და მონაცემთა მეცნიერებს ექსპერიმენტები უფრო სწრაფად ჩაატარონ, რაც თავისთავად ხელოვნური ინტელექტის კიდევ უფრო სწრაფ განვითარებას განაპირობებს. Და ბოლოს, აუცილებლად უნდა ვახსენოთ მეტაც. $721 მილიარდი საბაზრო კაპიტალიზაციით კომპანია სოციალური მედიისა და ტექნოლოგიების სამყაროში დომინანტური ძალაა, რომელიც დარწმუნებულია, რომ მომავლის ურთიერთობებში ხელოვნურ ინტელექტს გადამწყვეტი როლი ექნება. Facebook-ის, Instagram-ისა და WhatsApp-ის მფლობელმა კომპანიამ სულ ცოტახნის წინ ხელოვნური ინტელექტის ახალი მოდელი წარადგინა, რომელსაც ფოტოებზე ობიექტების ამოცნობა და მათი ამოჭრა შეუძლია. მოდელი, რომელსაც SEMS უწოდებენ, აქამდე არსებული მსგავსი ტიპის AI მოდელებისგან განსხვავებით იმითაა გამორჩეული, რომ ფოტოზე სხვადასხვა ობიექტს სწრაფად და ზუსტად არჩევს და ასევე შეუმჩნეველი ნაწილების ამოცნობის უნარიც აქვს.
Meta ChatGPT-ის მსგავს გენერაციულ ფუნქციებს აქტიურად ავითარებს და ხელოვნური ინტელექტის კვლევა განვითარებაში სულ უფრო მეტ ინვესტიციას ახორციელებს. Ეს ყველაფერი კი კომპანიას შესაძლებლობას აძლევს მუდმივად განვითარებად ბიზნეს ლანდშაფტში კონკურენტუნარიანობა შეინარჩუნოს.